გამარჯობა, მე ჰიტა ვარ და მე 160 IQ მაქვს. დღევანდელ ვიდეოში მე უნდა მოგიყვეთ ანტარქტიდაზე ისეთი რაღაც, რაც საერთოდ სხვანაირად დაგაფიქრებთ ყველაფერზე და ძალიან mind blow იქნება. ეს არის კონტინენტი, რომელიც არავის ეკუთვნის, თუმცა ჩვენს მომავალს განსაზღვრავს. ადამიანები პირველად ანტარქტიდაზე გადავედით მე-19 საუკუნის ბოლოს, თუმცა ანტარქტიდის რუკები არსებობს გაცილებით უფრო ძველი, საუკუნეებით უფრო ძველი. განაირად. აქ არის სისხლიანი ჩანჩქერები, რომელსაც ჯოჯოხეთიდან გადმოჟონილ რაღაც ამაზენობას ეძახიან. საწნების თავშესაფარს. თუმცა სინამდვილეში რა შეიძლება იყოს ეს? აქ დაფიქსირებულა დედამიწაზე ყველაზე დაბალი ტემპერატურა, -99.2 გრადუს ცელსიუსი. წარმოიდგინეთ რა მოხდება ტროპიკულ ქვეყანაში უცებ -60 გრადუსი ყინვა რომ დაიწყოს. ეს შეიძლება მოხდეს თუ არა და ამას როგორ განსაზღვრავს ანტარქტიდა. ასევე ანტარქტიდაზე არის ოაზისები, ლამაზი ნაირნაირი ტბები, სადაც თბილი წყალია. ესეც დიდი ალბათობით არ წარმოგიდგინათ. და საერთოდ ანტარქტიდაზე პირამიდებიც არის. პირამიდებს რა უნდა ანტარქტიდაზე? იფიქრებს კაცი. თუ დაახლოებით 200 წლის წინ გადავედით პირველად ანტარქტიდაზე, მაშინ პირამიდები ვინ ააშენა? და რატომ ბლარავს Google Earth-ი ანტარქტიდაზე ბევრ ადგილს? ანტარქტიდაზე ბაზები ნაცისტებსაც ჰქონდათ. მათ რაღა უნდათ იქ? ან რა გააკეთეს? მასონები და უცხოპლანეტელები ხო საერთოდ იქიდან თარეშობენ. ანტარქტიდა ნავთობის გაზის და ბევრი ძვირფასი ლიდონის უდიდესი საბადოა. თუმცა ქვეყნებმა თავიანთ თავს აუგზავნეს იქ მაინინგი. რატომ ამბობენ ამდენ რესურსზე ვარს? და ბოლოს, რატომ განსაზღვრავს ანტარქტიდა პასუხს იმაზე, არის თუ არა სხვა პლანეტებზე სიცოცხლე? ხო მაგარი კითხვები დავსვი. კარგი, ახლა დავიწყოთ TikTok რეაქცია. კარგი ხუნობ. ამ ყველა კითხვაზე უპასუხებთ ამ ვიდეოში და კიდევ უფრო მეც საინტერესო კითხვაზეც, რომელიც ყველა არ ჩამოთვალე ახლა. ხოლო ამ ვიდეოს გადაღების სურვილი, იდეა, რატომ გამიჩნდა, ამას მიხვდებოდით ისედაც. თუ ვერ მიხვდით, მაშინ ვიდეოს ბოლოს გეტყვით. ჩემი არხის მთავარი პარტნიორია საქართველოს ბანკი. და ასევე რომ იცოდეთ, საქართველოს ბანკი არის საქართველოს ეროვნული ნაკრების, საქართველოს საკალათბურთო ნაკრების და საქართველოს ოლიმპიური ნაკრების მთავარი სპონსორი. ეს ყველაფერი დიდი პატივია. მოდი დავიწყოთ ძალიან მარტივი რაღაცეებით. არ ვიცი ანტარქტიდა რამხელა გონიათ, მაგრამ არ ამგონია იმხელა გეგონოთ რამხელაც არის. 14 მილიონი კვადრატული კილომეტრია. შედარებისთვის, რომ წარმოიდგინოთ, ევროპა არის 10 მილიონი კვადრატული კილომეტრი. ანუ ევროპაზე დიდია. ანტარქტიდის ფართობში ჩაეტება 200 საქართველო. ან 200 საქართველოს ნაცვლად ჩაეტება ამერიკის შეერთებული შტატები და პლუს მექსიკა. ძალიან უცნაური ადგილია ანტარქტიდა. შეიძლება ითქვას უდაბნოა. ანტარქტიდაზე ბევრ ადგილზე ნალექი უფრო ნაკლებია, ვიდრე მაგალითად საჰარაში. თან სულ ქარიშხლებია. დედამიწაზე ერთ-ერთი ყველაზე ქარიანი ადგილია. Asi კმ/სთ სიჩქარით მოძრავი ქარი, რამე განსაკუთრებულად არ ითვლება. ქარის სიჩქარე ადის ხოლმე 300 კმ/სთ-მდე. ეს ძალიან ჩქარია, რომ ახტე შეიძლება 1-2 კმ-ს იქეთ დახტე. თან ის ქარი უცებ კი არ დაუბერავს და ჩადგება, შეიძლება რამდენიმე კვირის მანძილზე გაგრძელდეს გაუჩერებლად. დედამიწაზე რაც კი ყველაზე დაბალი ტემპერატურა დაფიქსირდა, რაც კი ადამიანს გაუზომავს, ესეც ანტარქტიდაზეა, -99.2. 93-ის დაფიქსირებულა, თუმცა ეგენი სატელიტიდან დააფიქსირეს და 99.2 უშუალოდ ადამიანებმა გაძომეს, ვინც იქ იყო. ეს ზოგადი აღწერა მაინც წარმოდგენის შესაქმნელად მოგიყევით, თანდათან მუღამში რომ შევიდეთ, თუ რასთან გვაქვს საქმე. ძალიან მისტიკური ადგილია ზოგადად ანტარქტიდა, თუმცა სანამ მისტიკურობამდე მივალთ, მანამდე ასევე კარგია თუ წარმოდგენა შეგვიქმნება იმაზე თუ უფლებები როგორ მუშაობს ანტარქტიდაზე. სხვადასხვა ქვეყნებს რა ძალაუფლება გააჩნიათ. ოფიციალურად არავისი არ არის იქ არც ერთი მიწა, თუმცა არსებობს 7 ქვეყანა, რომლებმაც იქ თავიდანვე დაისაკუთრეს მიწები და ისტორიულად ტერიტორიული პრეტენზია განუცხადებიათ. ბრიტანეთი, არგენტინა, ჩილე, ავსტრალია, ახალი ზელანდია და საფრანგეთი და ნორვეგია. ამერიკას და რუსეთს არ გამოუცხადებიათ ტერიტორიული პრეტენზია, მაგრამ იტოვებენ უფლებას მომავალში პრეტენზიის გამოცხადების და მათ აქვთ ყველაზე ძლიერი სამეცნიერო სადგურები. ასევე 1961 წელს ძალაში შევიდა შეთანხმება ანტარქტიდის შესახებ. ესეთი კანონი, სადაც 50-ზე მეტი ქვეყანაა ხელმომწერი. და ამ კანონის მიღების შემდეგ ანტარქტიდასთან დაკავშირებით ყველაფერი შეიცვალა. იმ 7 ქვეყანას ტერიტორიული პრეტენზიები არ გაუქმდა, თუმცა გაეყინა. ტერიტორიები რომ გაეყინათ, თან დაედოთ შეზღუდვები, რომ ვერ გააფართოვებენ ამ ტერიტორიას, ვერ განახორციელებენ თავიანთ სუვერენიტეტს და ვერ გამოიყენებენ ამ მიწას ეკონომიკური ან სამხედრო მიზნებისთვის. ასევე 1991 წელს მოხდა დამატებითი შეთანხმება. მეგონი ეს ყურსასვენები რომ ვიყიდე, არ მომწონს, რადგან noise cancelling-ი აქვს და ახლა რომ ვლაპარაკობ, ჩემი ხმა არ მესმის. შემდეგი ვიდეოდან ისევ ძველ ყურსასვენზე დაბრუნდები. ხოლმე რომ ვლაპარაკობ და ჩემი ხმა არ მესმის, ცნაურია. ხო, 1991 წელს, რომ მოხდა დამატებითი შეთანხმება, ეს მოიაზრებდა მომდევნო 50 წლის განმავლობაში მაინინგის აკრძალვას ანტარქტიდაზე. ანუ დედამიწაზე ყველა ქვეყანას რესურსების მოპოვება აეკრძალათ ანტარქტიდაზე. ამაზე მოაწერეს ხელი.
თუ მაგალითად ანტარქტიდაზე წასვლის ნებართვა გვინდა დაუშვათ ბრიტანეთიდან. რადგან ბრიტანეთი ერთ-ერთი ქვეყანაა იმ 7-დან. და 7-ვეში ასეა. ბრიტანეთი ამის ნებართვას ვერ მოგცემს, რადგან არსებობს შეთანხმება ანტარქტიდის შესახებ, რომლის მიხედვითაც ბრიტანეთის უფლებები იქ გაყინულია. შეთანხმებას ვინც განკარგავს, ისიც ვერ მოგცემს ამის უფლებას, რადგან თვითონ არაფერს არ ფლობს და ვინც ფლობს, იმის ფლობასაც არ აღიარებენ ამ შეთანხმებით. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი ბიუროკრატიის კედელი. და თქვენ ამ შეთანხმების მიღების შემდეგ, ანუ 1961 წლის შემდეგ ანტარქტიდაზე ვეღარ წახვალთ. მანამდე შეეძლოთ. ისე უბრალოდ წასულიყავით. ახლა წასვლა შესაძლებელია მხოლოდ ტურისტულად. აქედან უკვე ხელოვნური ბარიერებია. პირველი არის მაგალითად ფასი. ფასი არის ძალიან ძვირი. შემდეგ არის აკრძალვების გაუთავებელი სია და ასევე ზედამხედველობა 24/7-ზე. ადამიანების კონტროლი რაც შეიძლება მაქსიმალურად არის იმაზე, ვინც ტურისტულად მიდის. ფაქტობრივად ანტარქტიდაზე მოგზაურობა გავს ჩრდილოეთ კორეაში მოგზაურობას. ყველა მიცის რომ ჩადიხარ და წინასწარ არის განსაზღვრული რა უნდა ნახო იქ. ეს ბოლო 1 წუთი რასაც ვლაპარაკობ, სხვა იუთუბერების კომპეტენციაში ვიჭრები. ამიტომ მოდი დავუბრუნდებით საკუთარ თავს. კიდევ გეტყვით ერთ რაღაცას და შემდეგ მართლა საინტერესო თემებზე გადავალ. ძალიან სახალისო თემაა პინგვინები. რატო ამდენი პინგვინი ანტარქტიდაზე, იცით? პინგვინებს ანტარქტიდაზე არყავთ ხმელეთის პრედატორი. ხმელეთში არსებობს ცხოველი, რომელიც პინგვინებზე ნადირობს. ამიტომ მრავლდებიან და მრავლდებიან. მათი სამოთხია ანტარქტიდა. თუმცა წყალში ყავთ ყველაზე ძლიერი აპექს პრედატორი. აპექს პრედატორი არის ტერმინი, რომელიც ნიშნავს სახეობას, რომელიც ცხოვრობს ისეთ გარემოში, რომელზეც ვერაფერი ვერ ნადირობს და თვითონ ნადირობს სხვებზე. ანტარქტიდაზეც და ზოგადად ნებისმიერ წყალში აპექს პრედატორი არის ორკა და რომ იცოდეთ, ორკა არის ერთადერთი ტიპი, რომელიც ზვიგენებზეც კი ნადირობს და ვეშაპებზეც. ორკა არის ძალიან ინტელექტუალი ტიპი და როგორ ნადირობენ მაგალითად პინგვინებზე, ამის ნახვა სრული გენიოსობაა. ამას რომ ნახოთ. ასევე რომ იცოდეთ, მაგალითად ორკას თავდასხმა ადამიანზე არასდროს დაფიქსირებულა კაცობრიობის ისტორიაში. აკვარიუმში დაფიქსირებულა, მაგრამ ეგ არ ითვლება, რადგან აკვარიუმში აგიჟებენ ადამიანები. ამიტომ იცნობდით ორკას და პატივი ეცით. მოდი დავუბრუნდეთ პინგვინებს. ანდა მოდი დავიკიდოთ პინგვინები. პინგვინებთან ცოტა კავშირში არის მაინც. უпростоრად მათ ასე უზომოდ გამრავლებასთან პირდაპირ კავშირშია სახელი ანტარქტიდა. არქტოს ბერძნულად ნიშნავს დათვს. არქტიკაზე ჩრდილოეთით ცაზე ჩანს დიდი დათვის თანავარსკვლავეთი, Ursa Major. და დიდი დათვის თანავარსკვლავეთის გამო ეწოდა მას არქტიკა. არქტოს ანუ დათვი. არქტოს დათვთან დაკავშირებული ან პირდაპირ დათვი. ანუ არქტიკაზე ცაზე ჩანს დიდი დათვი და თან ისედაც პოლარული დათვების სამფლობელოა. პოლარული დათვის არის აპექს პრედატორი, ოღონდ არქტიკაზე. ანტარქტიდაზე დათვი საერთოდ არ არის და ანტარქტიდაზე დიდი დათვის თანავარსკვლავეთიც საერთოდ არ ჩანს. ანუ დათვი არც ცაში არ არის და არც ფიზიკურად. შესაბამისად ანტარქტიდას დაარქვეს ანტიდათვი და გამოვიდა ანტარქტიდა. ანუ ანტიარქტიკა. და დათვები რომ არ არიან, ამან გაამრავლა პინგვინები ასე. და ახლა კაკოდას ოსო უღებენ ვიდეოებს. როგორც გითხარით, წინა საუკუნეში ანტარქტიდაზე მოგზაურობა იყო თავისუფალი. რამდენიმე მეგობარს რომ გადაგეწყვიტათ ანტარქტიდაზე წასვლა, როგორც ახლა შეგიძლიათ გადაწყვიტოთ, მაგალითად საპიკნიკოდ წასვლა, ეგრე შეძლებდით ანტარქტიდაზეც. თუმცა ახლა აღარ შეიძლება. 1959 წელს მოითათბირეს ამაზე და 1961 წლიდან შევიდა ძალაში ეს კანონი ანტარქტიდის შესახებ, როგორც გითხარით. და მაგის შემდეგ შეიცვალა ყველაფერი. სოფლიოში ბევრი ქვეყნის მთავრობამ ასე უცებ აკრძალა ანტარქტიდაზე წასვლა. რადგან იქ ძალიან საშიშია და შეიძლება მოკვდეთ. ჩვენზე ზრუნვა არის ეს ყველაფერი მაინც რომ ვიცოდეთ. ბრტყელი დედამიწები ამტკიცებენ, ხალხი რომელიც ფიქრობს რომ დედამიწა ბრტყელია, რომ ანტარქტიდა კონტინენტი კი არ არის, არამედ ხმელეთზე ირგვლივ შემოხვეული ყინულის გალავანია. და იმიტომ არის აკრძალული ანტარქტიდაზე წასვლა, რომ ეს ყინულის გალავანი ან გადავიაროთ და წავიდეთ. და თუ დავსვამთ კითხვას რა არის იმის იქეთ? იმის იქედაც ხმელეთია. და იმ ხმელეთს კიდევ აქვს ყინულის გალავანი, უფრო დიდი ალბათ. და იმის იქედაც და ასე შრეებად არის. ბრტყელი დედამიწების რუკა რომ წარმოიდგინოთ, ერთ-ერთში გავს მაგალითად ანიმე ტიტანებზე შეტევა უსაც გინახავთ, იქ როგორი გალავნებიცაა. მე არ გესაუბრებით კონსპირაციულ თეორიებზე მიუხედავად იმისა, რომ მიყვარს. ამ ვიდეოში მე მინდა მოგიყვეთ იმ უცნაურ ფაქტებზე, რაც ანტარქტიდას ეხება და ამოუხსნელია. და ეს ამოუხსნელობა რაღაცეების საფუძველს აძლევს შემდეგ კონსპირაციულ თეორიებს და შეთქმულების თეორიებს და ყველაფერი ეგეც, რომ ისაზრდოვან. და მართლა ძალიან უცნაური რაღაცეებია და მე ახლა მოგიყვებით. შემდეგ ამ ყველაფრიდან თქვენ აზრი გამოიტანეთ და თუ გინდათ დააკომენტარეთ. ოსმალეთის იმპერია იყო ისტორიაში ერთ-ერთი უძლიერესი იმპერია, რაც კი საერთოდ არსებულა იმპერიები. უდიდესი, უძლიერესი და ძალიან განვითარებული. დღევანდელი თურქეთის ტერიტორიაზე. ოსმან პირველიდან დაერქვა სახელი ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში და მე-20 საუკუნემდე იარსება. 1923 წელს გაუქმდა ოსმალეთის იმპერია და გადაერქვა სახელი დაერქვა თურქეთის რესპუბლიკა. ახლა ნახეთ. 1929 წელს თურქეთში, სტამბოლში მუშებმა აღმოაჩინეს უცნაური რაღაც. ეს უცნაური რაღაც იყო რუკა, რომელიც ეკუთვნოდა ცნობილ ოსმალეთის იმპერიის ადმირალს პირი რეისს. პირი რეისი იყო ერთ-ერთი უძლიერესი ადმირალი თავის პერიოდში. უამრავი ბრძოლა აქვს მოგებული და შიშის ზარს წენდა ყველას. თავისუფალ დროს წიგნებს წერდა და რუკებს ადგენდა.
ამ რუკას პირი რეისის რუკა ქვია ოფიციალურად, ნამდვილია მუზეუმში ძდევს. თარიღდება 1513 წლით. ესეც დადასტურებულია, რომ მართლა ამდროინდელია. დადასტურებულია მისი სიზუსტეც და თითქმის 1 მილის ცდომილებით იმეორებს ანტარქტიდის ფორმებს. ანუ ანტარქტიდის რუკა არის. რუკაზე მინაწერებით ვიგებთ, რომ ეს რუკა პირი რეისმა გადაწერა ძველი ბერძნული წიგნებიდან. ეს კიდევ უფრო უცნაურია, რადგან ოფიციალური ინფორმაციით ჩვენ ანტარქტიდა პირველად დავინახეთ კაცობრიობამ 1820 წელს და 1895 წელს მოახერხეთ პირველად იქ გადასვლა ფეხით. 300 წლით ადრე როგორ იყო რუკა? თან ასეთი ზუსტი. 300 წლით ადრე კი არა, საერთოდ ძველმა ბერძნებმა რატო იცოდნენ ანტარქტიდის შესახებ. ასევე არსებობს ორონსფინის რუკა და მისი რუკა კიდევ უფრო ზუსტია ვიდრე პირი რეისის. ორონსფინის რუკა თარიღდება 1520-1530-იანი წლებით. ესეც ანტარქტიდის აღმოჩენამდე 3 საუკუნით ადრე. ოფიციალური პასუხი, როგორც ამბობენ, მან რუკა დახატა ძველი ბერძნების ჩანაწერებისა და მეზღვაურთა არაზუსტი ცნობების მიხედვით. 20-30 წლის წინ ანტარქტიდაზე ხმელეთის რადარული დიაგნოსტიკა რომ გააკეთეს, ორონსფინის რუკას იდეალურად დაემთხვა. თუმცა ოფიციალურად რომ ნახოთ, ეს მხოლოდ დამთხევად ითვლება, რადგან ორონსფინი ჰიპოთეტურ ადგილს ხატავდა. ალბათ ასე ისტორიაში ვისაც რაღაცები დაუხატია, შეიძლება რაღაცას მოერგოს. ასე უნდა გავიგოთ. შემდეგი ძალიან საინტერესო და უცნაური ამბავია ოსტოკის ტბა. ეს ტბა არის ანტარქტიდაზე და ამ ტბას უდიდესი მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის ადამიანებისთვის. ოფიციალური ინფორმაციით ამ ტბაში არის მტკნარი წყალი, რომელიც 15-20 მილიონი წელია იზოლირებულია. დროში გაყინული კაფსულაა, რომელშიც შეიძლება სიცოცხლის ინდივიდუალური ხაზი იყოს. თან იქ მზე არ აღწევს, რადგან ზემოდან 4 კილომეტრის სისქის ყინული ადევს, თუმცა ქვემოთ ჩვეულებრივი წყალია. ეს ყველაფერი უნიკალურ ეკოსისტემას ქმნის სიბნელეში. იქ თუ არის სიცოცხლე, ეს ნიშნავს, რომ იუპიტერის მთვარეზეც შეიძლება იყოს სიცოცხლე. ევროპა ქვია იუპიტერის მთვარეს და ეგეც ეგეთია, როგორც ვოსტოკის ტბა. ეგეთია მთელი პლანეტა. პლანეტა არ არის თვალთ ოფიციალურად პლანეტა არ ქვია, ციურული სხეულია. მთვარეა, მაგრამ ამ მთვარეზე არის მთლიანად თხევადი წყალი და ამ თხევადი წყალს გარედან აქვს ყინული. და თუ სხვა პლანეტებზეც უნდა მოუძებნოთ სიცოცხლე, იუპიტერის მთვარე ევროპა ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად განიხილება, სადაც შეიძლება იყოს სიცოცხლე. თან მთვარე კი, მაგრამ პატარაც არ არის. დედამიწაზე სულ რაღაც 4-ჯერ პატარა. იუპიტერია თვითონ გიგანტური და მთვარეც უზარმაზარი აქვს. მაგალითად, იუპიტერი დედამიწაზე არის 1300-ჯერ დიდი. პროსტორად 1300 დედამიწა ჩაეტევა იუპიტერში. მაინდ ბლოუსებ. მზის სისტემის ყველა პლანეტა რომ შეაწებო ერთმანეთს, იუპიტერი მაინც უფრო დიდი იქნება. სხვათა შორის, სატურნის მთვარე ენცელადუსი, როგორც იუპიტერის ევროპა, გარედან ყინულია და შიგნიდან წყალი. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენს ვოსტოკის ტბას. და რომ დაუბრუნდებით, მივხვდებით რატომ ვილაპარაკე ესენი. ეს ტბა არის 250 კილომეტრის სიგრძის, 50 კილომეტრის სიგანის. სიღრმე აქვს დაახლოებით 500-დან 800 მეტრამდე. თავი აქვს მოყინული და ტბის თავზე ტემპერატურა დაახლოებით -60 გრადუსია. თუ იკითხავთ -60 გრადუსში წყალი რატომ არ იყინებაო, კარგი კითხვა იქნება. ტბის თავი მართლა არის მოყინული. მოყინული ძალიან ლაისინად თქვამია, 4 კილომეტრის სისქის ყინულია. თუმცა დედამიწიდან ამომავალი სითბოს გამო, წყალი არის სიღრმეში თხევადი და ჩვეულებრივი ტბა, რომელსაც ამ სისქე 4 კილომეტრის სისქის ყინული ადევს. და როგორც მეცნიერები ამბობენ, 15-20 მილიონი საუკუნის წინანდელი წყალია იქ. 1970-იანი წლებიდან იყო ამაზე ვარაუდები. 1990-იან წლებში უკვე დადასტურდა. 1996 წელს პირველად გამოაქვეყნეს სამეცნიერო სტატია ამაზე. რუს მეცნიერებს ჰქონდათ ამ ტბის თავზე ბაზა, დაახლოებით 20 წელი. ხრედდნენ ამ 4 კილომეტრიან ყინულს. ტბამდე 120 მეტრი რომ დააკლდათ, გაჩერდნენ, წყლის დაბინძურება რომ არ მომხდარიყო. რადგან იქაურობა ძალიან უნიკალურია და ესე ბურღის ჩაშვება არ შეიძლებოდა. ამოიღეს ნიმუშები და მიკროორგანიზმების კოლონიები იპოვეს. სწავლობთ ეს მათი კვლევები 2012 წლამდე გაგრძელდა. ნელა მიიწევდნენ კიდე და თითქმის ტბის ზედაპირამდე მივიდნენ. ამ რუსების ბაზას, რომელიც იქ იყო, ერქვა ვოსტოკი. ყველაზე ცივ კვლევით სადგურად ითვლებოდა საერთოდ რაც კი ყოფილა კაცობრიობის ისტორიაში. ადამიანის მიერ გაზომილი ტემპერატურაც -99.2 გრადუსით იქ დაფიქსირდა. ზღვის დონიდან იყო 3488 მეტრზე და ზამთარში თვეები გადიოდა ისე, როცა ცუღამე იყო. ამ სადგურის გამო ეწოდა ტბასაც ვოსტოკი. ტბა, მაგრამ ვოსტოკი იყო სადგური. საბოლოო ჯამში ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩენა გაკეთდა იქ. მათ იპოვნეს ბაქტერიები, რომლებიც ენერგიას ტბაში არსებული მინერალებისგან იღებდნენ. ამას აგიხსნით კარგად, ძალიან მნიშვნელოვანია რაც გულისხმობ. მაგრამ მოდი თან სისხლიან ჩანჩქერებზე გადავიდეთ და უფრო კარგად აგიხსნით. ესენი რასაც ახლა მე გაჩვენებთ არის რეალური ფოტოები. ამას ხალხი როცა ხედავს, რელიგიურ კონტექსტში განეხილავენ ხოლმე. ვიღაცას ედო ამ ჩანჩქერის ვიდეოები Facebook-ზე ამდენიმე დღის წინ ნახე და წარმოიდგინეთ Facebook კომენტარებში რა მოხდებოდა. მოდი მე არ გავახმოვანებ. ახლა ნახეთ. ყველაფერს ხომ ჭირდება სიცოცხლისთვის მზე, მზის სხივი, სინათლე. ანტარქტიდაზე არსებობენ ბაქტერიები, რომლებსაც არ ჭირდებათ. რადგან ყინულის ქვეშ ვერ აღწევს მზე. იქ ცხოვრებ ბაქტერიებს კიდე სიცოცხლე უნდათ და თოცხლობენ როგორღაც. ეს ბაქტერიები რკინისა და გოგირდისგან იღებენ სასიცოცხლო ენერგიას.
და ზუსტად არ ვამბობ, მაგრამ ვეცდები ისე ვთქვა, რომ მაქსიმალურად გასაგები იყოს. ეს ბაქტერიები რკინისა და გოგირდის ჟანგბისგან, რაც ენერგია გამოიყოფა, მაგის ხარჯზე ცოცხლობენ. ქემიოსინთეტიკური ბაქტერიები ეწოდებათ ასეთ ბაქტერიებს. ანუ წყალში მზე ვერ აღწევს, მაგრამ ეს წყალი მდიდარია დაიქაური ქანები რკინით და გოგირდით. ეს რკინა და გოგირდი რომ იჟანგება, ამ დაჟანგმაში ხო არის ენერგია და ამ ენერგიას იწოვენ. ამ პროცესს, სადაც მზე არ არის და ბაქტერიები ჟანგვიდან მიღებულ ენერგიაზე ცოცხლობენ, ქემიოსინთეზი ეწოდება. ქემიოლითოავტოტროფული ბაქტერიები. ეს პროცესი ხო ხდება შიგნით. რა ხდება ზემოთ, როცა ეს წყალი ამოაღწევს. ძალიან მარილიანია და ძალიან ბევრ რკინას შეიცავს. მზეზე და ჟანგბადთან შეხებისას ეგრევე იჟანგება და წითელ ფერს იღებს. და ასე ვიღებთ ჩანჩქერებს, რომელსაც გვია სისხლიანი ჩანჩქერები. და ამ ფოტოებს Facebook-ზე თუ დაპოსტავთ, საინტერესო უკავშირს მიიღებთ. მოდი უცებ გირჩევთ ორ ძალიან მაგარ ფილმს ანტარქტიდის თემატიკაზე და ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რაზეც ახლა მე ვსაუბრობ. ერთი ფილმი, საერთოდ ფილმების ისტორიაში ერთ-ერთი ლეგენდარული ფილმია და ისაც უნდა გქონდეთ ნახი. The Thing, რაღაც. 1992 წლის ფილმია და თუ ერთი-ორი ფილმი მაინც გინახავთ და მოგწონებიათ, ეს ფილმიც აუცილებლად უნდა იცოდეთ და თუ არ გინახავთ, ნახეთ. ასევე არის მეორე ფილმი ზუსტად იგივე სახელით 2011 წლის. 2011 წლის ფილმში 1992 წლის ფილმის სიუჟეტის გაგრძელება. უბრალოდ იმ ფილმს რაც აკლია, აქ გრძელდება. და ეს ფილმები კარგია თუ ერთად ნახავთ. ანუ ორი ფილმი გირჩიეთ ერთ-იგივე სახელით. ჯერ 1992 წლის ნახეთ და შემდეგ მეორე. 1992 წლის ისეთი ფილმია თქვენ ტოპ-10-ში რომ აუცილებლად ჩასვამთ ეგრევე. და IMDb-ზეც ეთყობა. მეორე არც ისე ძლიერია როგორც ფილმი. სიუჟეტი საინტერესოა, თუმცა იმ პირველის ხარჯზე ესეც ასწავლებს. ზოგადად დედამიწას რომ შევხედოთ როგორც მეფი, ანტარქტიდა არის ცალკე DLC. ალბათ ვიცით რა უნდათ ნაცისტებს ანტარქტიდაზე. ნაცისტებმა 1918-1929 წლებში ძალიან დიდი ექსპედიციები დაიწყეს ანტარქტიდაზე. კაპიტანი ალფრედ რიჩერის მეთაურობით. მათ გემს ერქვა შვაბენლენდი. ამ ექსპედიციამ 350,000 კვადრატული კილომეტრი შემოიფრინა ყველანაირად. და რკინის სვასტიკებს ყრიდნენ ყველგან ტერიტორიების მოსანიშნად. გემს ხო ერქვა შვაბენლენდი. ადგილს დაარქვეს ნიუ შვაბენლენდი, ან ახალი შვაბია. რა იყო მათი მიზანი? ოფიციალურად ვეშაპებზე სანადირო ადგილების აშენება, ვეშაპების ცხიმი უნდათ, საპოხები, საწვავი ინდუსტრია რომ განევითარებინათ და ასევე ზოგადად ტერიტორიული პრეტენზია ჰქონდათ და რუკებს აკეთებდნენ. ეგეს ნიხთ, meinen kann zu abonnieren. მე რაც მოგიყევით ახლა ნაცისტებზე, ეს არის ოფიციალურად გადამოწმებული ინფორმაცია, გადამოწმებადი და გატესტილი, რომ ნამდვილად ნაცისტების ექსპედიცია იყო იქ, ნამდვილად რამდენიმე თვე გაატარეს იქ და შემდეგ წავიდნენ. მათ მუდმივი ბაზა არ ქონიათ. ეს ოფიციალურად, მაგრამ არსებობს მითები, რომლითაც ბევრ ადამიანს შეერა. მაგრამ სანამ ანტარქტიდაზე და ნაცისტებზე მითებს მოგიყვებით, მანამდე უნდა აგიხსნათ რა არის გეოთერმული ენერგია. დედამიწა ჩვენ ბირთვიდან გვათბობს. ჩვენ უბრალოდ უნდა ვისწავლოთ მისი გამოყენება. დედამიწაზე არსებობს ადგილები, სადაც მიწიდან ამოდის ცხელი წყალი. საქართველოში არის რამდენიმე. საქართველოში არის რამდენიმე კი არა, საქართველოს მდებარეობს გეოთერმულად აქტიურ ზონაზე. უბანი გვაქვს საერთოდ თბილისში ავანოთ უბანი. ბუნებრივად ცხელწყალზეა გაშენებული და საუკუნეებია ბანაობს ხალხი. საუკუნეებია ბანაობს ხალხი კი არა. ვახტანგ გორგალსას მიმინო ჩაუვარდა ცხელწყალში და მაგიტო გააშენა შემდეგ თბილისი აქ სადაც გააშენა. და საერთოდ თბილისი იმიტომ ქვია, რომ ის წყალი იყო თბილი. და ცოტა უკან წავიდეთ და გეოთერმული ენერგია დაშვება. ამ მიწაში არსებულ ცხელ წყალს ამოიღებ მილებით. ამოღებული ცხელი წყალი რომ ორთქლს უშვებს, ეს ორთქლი ატრიალებს ტურბინას. ტურბინა რომ დატრიალდება გამოიყოფა ენერგია. ჰიდროელექტროსადგურებზეც ტურბინა ტრიალებს თუ არ იცით. თავარია ტურბინა ტრიალებდეს. ტურბინის ტრიალისთვის არის წყალი დაგუბებული და ეს დაგუბებული წყალი შემდეგ მილებით ესე ეშვება და ტურბინას ეტაკება და ატრიალებს. ამ გეოთერმულ შემთხვევაში ტურბინას რომ დაატრიალებს ორთქლი, შემდეგ გაცივდება ეს წყალი და ჩააშვება ისევ მიწაში ცივი წყალი ოღონდ ცოტა სხვა ადგილას. ის ცხელი წყალის სიტყვა ხომ ისედაც უნდა ამოსულიყო ზემოთ. ამიტომ თითქმის არაფერი არ ფუჭდება. განახლებადი ენერგია და 24/7-ზე მუშაობს. გარემოს არ აზიანებ და ელექტროენერგიის მიღების საშუალებებიდან ერთ-ერთი ყველაზე ტოპია. ბუნებისთვის უსაფრთხოა. ქალის ელექტროსადგურებს იმით ჯობია რომ ასევე მზისას, რომ ქალის და მზის ელექტროსადგურები არ არის სტაბილური. ბირთვულს იმიტომ ჯობია რომ არ არის ბირთვული დნობა. ჩერნობილში რაც მოხდა მაგალითად ან ფუკუშიმაში. ეგ რისკი არ არის. ჰიდროს ანუ წყლის ელექტროსადგურებს ცოტათი მაგასაც ჯობია სტაბილურობაში და თან არ არის მასშტაბური წყალდიდობის საფრთხე როგორც ჰიდროელექტროსადგურებშია. ანუ გეოთერმულს არც ამინდი აინტერესებს ამოდის სულის წყალი. ხო და მოკლედ მაგარია. ახლა დავბრუნდეთ ისევ უკან. ნაცისტებმა რომ ანტარქტიდა დატოვეს რამდენიმე თვიანი ექსპედიციის შემდეგ, ეგ გავაგრძელოთ მითით, რომ თურმე არ დაუტოვებიათ. მითი ასეთია. მათ იპოვნეს ცხელი ამომავალი წყლები, ააშენეს გეოთერმული სადგური, უზარმაზარი ქალაქი ააგეს, რომელსაც უწოდეს ბაზა 211 ან ნიუ ბერლინი, ახალი ბერლინი და SS-ის მთავარი ბაზა გახდა მათ. ეს მითები დაიწყო ნაცისტებიდან, რომ ნაცისტებმა ეკნეს. თუმცა იდეალურად ერგება ილუმინატებს, ჩრდილში მყოფ საზოგადოებებს, რომლებიც მართავენ მსოფლიოს და ყველაფერს ეგეც. ისე ლოგიკურად რომ დავფიქრდეთ, ეგეთ საზოგადოებებისთვის მართლა იდეალური ადგილია ანტარქტიდა.
თან თუ ეგეთი საზოგადოებები არიან, მართლა ფილწყლებს კი არ მოძებნიდნენ. ეგრევე ბირთვული ელექტროსადგური და მთელი ქალაქი გიზგიზებს. ბირთვულ სადგურზე შეიძლება სულ ჩერნობილი გახსენდებათ და გონიათ რომ ძალიან საშიშია, მაგრამ თქვენი აზრით რამდენი ბირთვული სადგური არსებობს მსოფლიოში ახლა? აბა ჩაიფიქრეთ რიცხვი. დაახლოებით 500-მდე არსებობს. 70-ზე მეტი მშენებლობის პროცესია და 120-ია კიდე დაგეგმილი. და კიდევ ერთიც რომ იქვე წადმენ ჩადგა ჯუმად გაუჭირს. ასევე რომ იცოდეთ, დედამიწაზე არსებული ელექტროენერგიის დაახლოებით 10% მოდის ბირთვულ სადგურებზე. სხვათა შორის რომ იცოდეთ, თბილისიდან 15 კილომეტრში, ცხეთაში, საბჭოთა კავშირის დროს იყო ბირთვული რეაქტორი 6 ჰექტარზე გადაჭიმული, სადაც 400 მეცნიერი მუშაობდა და 28 წელი იმუშავა. და ცხეთაში თუ გააკეთეს კომუნისტებმა, ანტარქტიდაზეც მსოფლიოს მართველი უნარებით მოახერხეს რამეს. ბირთვული სადგური რომ მოაწყო ანტარქტიდაზე, ეს რომ იდეაა, თან გაიხსნება და გექნება უზარმაზარი ქალაქი. ფილმებში გვინახავს ეგეთები. მაგრამ მე ჩვენ არ ვიცით და ეს შეგვიძლია ფანტაზიას დაუტოვოთ. და ალბათ ჩვენი თითოეულის პიროვნება განსაზღვრავს რისი გჯერა სინამდვილეში. ან უჯერა ამ რაღაცების, ან არ უჯერა, ან სადღაც შუაში ვართ, ან არ ვიცი კიდე რა შეიძლება. დაუბრუნდეთ იმას, რაც ფაქტებით ვიცით და რაც ასევე ძალიან უცნაურია და რაც კონსპირაციებს ასაზრდოებს. მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ 1946-47 წლებში ამერიკის სამხედრო ძალებმა ანტარქტიდაზე ჩაატარეს უზარმაზარი სამხედრო ოპერაცია ჰაიჯამპი. ვიდეოს თავში გითხარით, რომ ანტარქტიდაზე დათვებიც კი არ არიან პინგვინები რომ შეჭამონ, ან დააფრთხონ. თუმცა ამერიკელებმა გაგზავნეს 4700 სამხედრო, 13 გემი და 30-ზე მეტი თვითმფრინავი პინგვინებთან საომრად, ადმირალ რიჩარდ ბირდის მეთაურობით. მე წაგიკითხავთ ოფიციალურად ამ ოპერაციის მიზანი რა იყო. ანტარქტიდის პირობებში სამხედრო პერსონალის მომზადება, გემების თვითმფრინავების და ტექნიკის ტესტირება უკიდურეს სიცივეში, რუკების შექმნა და სამეცნიერო კვლევა. დაგეგმილი იყო იქ 6-8 თვე გაშერება, თუმცა ოპერაცია ნაადრევად დასრულდა, რადგან თვითმფრინავები აფეთქდა და ხალხი დაიღუპა. ასევე წავიკითხავ ოფიციალურ მიზეზს ამ ყველაფრის. ამ იდეა აღმოჩნდა ზედმეტად მკაცრი და ამიტომ ეს არის ოფიციალური ფაქტები, ოცნაურად ჟღერს, რავი. და ხალხსაც უჩნდება შესაბამისი აზრები. ზოგი ამბობს, რომ ეს იყო ნაცისტებთან ბრძოლა, რადგან მათ ბაზა ჰქონდათ, ან რაღაცა უფო მოვლენა იყო, ფრინავითებში და ეგეთ რაღაცეები, ან ცივი ომის რაღაც ჩიშები. მე არ ვიცი რა იყო, ალბათ თქვენც არ იცით. ამიტომ შეგვიძლია რაც გვინდა ის ვიფიქროთ. ან მოდი ოფიციალურ ინფორმაციას დავუჯეროთ ჩემი აზრით. ანტარქტიდის პირობებში სამხედრო პერსონალის მომზადება, გემების თვითმფრინავების და ტექნიკის ტესტირება უკიდურეს სიცივეში. ძალიან საყვარლობა. ამ იდეა აღმოჩნდა ძალიან მკაცრი, შეცივდათ და წამოვიდნენ. ასევე ადმირალი ბირდის ინტერვიუები იყო ძალიან უცნაური, ესეც ემატებოდა ამ ყველაფერს. ასევე მისი სიკვდილის შემდეგ იპოვნეს საიდუმლო დღიური, რომელშიც ბევრ უცნაურობას აღწერდა, უცხო პლანეტებზე და ეგეთ რაღაცებზე. თუმცა ეს ყველაფერი კონსპირაციებად რჩება და ვერავინ იქნება დარწმუნებული იმაში ნამდვილად თუ რა ეს დღიური. ანტარქტიდაზე არის ადგილი, სადაც არ არის თოვლი და ყინული, არამედ არის ულამაზესი ნაირნაირი ტბები, მწვანე და ლურჯი წყლით და იდეალური ადგილია ოაზისი ქვია. თუმცა ხეები არ არის. ადმირალ ბირდზე რომ მოგიყევით ცოტა ხნის წინ, მაგ ექსპედიციის დროს აღმოაჩინეს ეს ოაზისი. ბანგერი იყო გვარად ის ჯარისკაცი, რომელსაც აღმოაჩინა და მის სავადივცემულოდ დაერქვა ბანგერის ოაზისი. ალბათ ჯარისკაცები რომ იყვნენ, იმ ჯარისკაცებში გავაზრდა, რომ ამ ბანგერმა ოაზისი აღმოაჩინაო ანტარქტიდაზე, სადაც არ ელოდებოდნენ ეგეთ ლამაზ ტბებს და ბანგერის ოაზისი დაერქვა. ამ ბანგერის ოაზისში ტბებში წყალი რომ გაზომეს, ზოგ ტბაში წყალი არის 3-დან 5 გრადუსამდე პლუს. ხო და 5 გრადუსი რომ არის წყალი, ანტარქტიდისთვის ძალიან უცნაურია. თბილისში იყო გუშინ -5. რავი, ანტარქტიდან მაინც. გადავიდეთ პირამიდებზე. შაშან დაახლოებით ამ სტილის ვიდეო რომ გადავიღე პირამიდებზე, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ვიდეო იყო ჩემს არხზე, ამიტომ პირამიდებზე ახლაც ძალიან ინტერესით მოგიყვებით. 2016 წელს Google Earth-ით გადაღებული ფოტოები გავრცელდა, სატელიტური ფოტოები, რომ ანტარქტიდაზე ფოტოები გადაუგეს პირამიდებს. და ეს ფოტოები ვირუსულად მოედო მთელ მსოფლიოს. ყველაზე დიდმა არხებმა მსოფლიოში გააკეთეს ამაზე სიუჟეტები, პოდკასტებში განიხილეს და უამრავი ამბავი მოპოვა. თუმცა რაღაც მომენტში კოორდინატები აირია, რომ ბევრ ხალხს არ ენახა და საჯარო წნობიდან თითქოს გაქრა. თუმცა საბოლოოდ მაინც გავრცელებული იყო და მათ პასუხები მივიღეთ. საბოლოოდ საზოგადოებები ყველანაირი მეცნიერულიც და არამეცნიერულიც შეთანხმდა, რომ ეს ფოტოები არ არის ყალბი და ნამდვილია. გადამოწმებადი იყო მაინც და იმიტომ. მაგრამ როგორ? რა უნდა იქ პირამიდებს? სადაც -60 გრადუსია ტემპერატურა საშუალოდ და ქარიშხლები და 200 წლის წინ გადავედით პირველად. და მაშინ ვინ ააშენა პირამიდები? ამაზე საბოლოოდ ჩამოყალიბდა ორი პასუხი, რომელსაც ყველაზე მეტი მხარდამჭერი ყავს. გეტყვით ორივეს და თქვენ აირჩიეთ რომელი უფრო მოგწონთ. ოფიციალური პასუხი პირველი. ანტარქტიდაზე ნამდვილი ადამიანის მიერ აშენებული პირამიდები არ არის. ფოტოებზე ის რაც პირამიდებს გავს, არის ბუნებრივი მთები და კლდეები, რომლებიც პირამიდის ფორმას იღებს. ეროზიას პლუს ქარი და პლუს ყინული ქმნის ამ ფორმას. ადამიანის ტვინის თვისებაა პარედოლია, ფორმებში ნაცნობი ობიექტების დანახვა. ამას ემატება ადამიანებში კონსპირაციული თეორიების სიყვარული და ამიტომ თქვენ აქ ხედავთ პირამიდებს. ეს არის ერთი პასუხი.
პარედოლი აქ ჭირთ და კონსპირაციული თეორიები გიყვართ თუ აქ პირამიდებს ხედავთ. პასუხი ნომერი 2. ეს ნამდვილად ადამიანის მიერ აშენებული პირამიდებია. ანტარქტიდაზე, ისევე როგორც ყველგან, პირამიდები ყველგანაა. პირამიდები ყველგანაა მსოფლიოში, მათ შორის ჩემს YouTube არხზეც კიდევ ამაზე ცალკე ვიდეო, რომელიც აუცილებლად ნახეთ თუ არ გინახავთ. და თუ გინახავთ ამ ვიდეოს ყურების შემდეგ ისევ ნახეთ. და მაინც კაია. ადრე 4000 წლის წინ ჩვენს წელთაღრიცხვამდე და კიდევ უფრო ადრეც, პირველი ადამიანები, ვინც მთელი დედამიწა დაალაშქრა, იყვნენ პოლინეზიელები. შეიძლება ისინი ჩასულიყვნენ ანტარქტიდაზე და აშენებდნენ პირამიდები. თქვენ ალბათ ასვამთ კითხვას. -60 გრადუსში ნახევრად შიშველი ადამიანები როგორ აშენებდნენ პირამიდებს? ან რამეს საერთოდ? თქვენ მართალი ხართ. ვერ აშენებდნენ ვერაფერს. სანამ აშენებას გადაწყვეტდნენ, მანამდე გაიყინებოდნენ. რერც კი მიუახლოვდებოდნენ. მაშინ როგორ? აქედან იწყება უკვე ამ ვიდეოში ახალი ეპოქა. როცა პირამიდები ააშენეს, ანტარქტიდაზე ყინული არ იყო. მცენარეებიც ავწევ და კარგი თბილი გარემო იყო. მეცნიერები თანხმდებიან და ადასტურებენ ანტარქტიდაზე თბილი გარემოს კვალს. ნაპოვნია დინოზავრის ძვლები, ხის მორები და ტყის კვალი. შენიშვნა: ტყე ყინულქვეშ ვერ იზრდება. ახლა მე დაგისვამთ კითხვას. თუ ანტარქტიდაზე იყო სითბო, მაშინ ყინული სად იყო? პოლუსი სად იყო? ამაზე პასუხი გადავწიოთ ვიდეოს ცოტა ბოლო ნაწილში. მანამდე კი ვიხმროთ. უცხოპლანეტელები რომ არსებობდნენ, სად უნდა შეხვდე? დავუშვათ კომუნიკაცია გაქვს. გამთავრებაში ან თეთრ სახლში, უცნაური იქნება. ანტარქტიდაზე თუ ვერავინ მიდის, Google Earth-იც ბლარავს ყველაფერს. მართლა, ანტარქტიდაზე ძალიან ბევრი კვადრატული კილომეტრი არის Google Earth-დან დაბლარული. და ოფიციალური ინფორმაციით, მაღალი სიცივის გამო სატელიტები ვერ აფიქსირებენ კარგად ამიტომ ბლარში. თუმცა ისეთი ტელესკოპები გვაქვს 7 მილიარდი წლის წარსულში იხედება და 100 მილიონი ზუმი აქვს, მაგრამ ანტარქტიდაზე ბლარავს. მოკლედ, ანტარქტიდაზე თუ დაბლარულია, ბევრი ადგილი და ვერც მიდიხარ, მან ხომ არ შეხვდებოდი. კარგი, ეს ხუმრობა იყო, მაგრამ სასაცილო არ იყო. ამიტომ ხუმრობაც არ გამოდის, მაგრამ რაღაცა იყო. ასევე, ომების უმეტესობა ზოგადად იწყება რესურსების გამო, მაგრამ ანტარქტიდაზე რომ არაფერი მოიპოვონ, მაგაზე როგორ შეთანხმდნენ? მაგალითად, რუსებმა იპოვეს ნავთობი. ეს მაგალითისთვის უფრო მეტია ვიდრე საუდის არაბეთის ნავთობი. ასევე უამრავი ოქრო, პლატინა, ძვირფასი ქვები და ძვირფასი მეტალები. ყველაფერი უხვადა, თავისი ნაცისტებით, უცხოპლანეტელებით, სოსოთი და კაკოთი. თუმცა ეს ყველაფერი რომ არ მოიპოვონ, ამაზე შეთანხმდნენ. ასევე ერთ-ერთი რადიკალური თეორიაა, რომ ანტარქტიდაზე არის უზარმაზარი ხვრელი, რომელთაც დედამიწის შუაში ჩადიხარ. და ეგეთი ხვრელი კიდე არქტიკაზეცაა. ამ თეორიაზე არ ვიცი რა თქვა, უბრალოდ გითხარით რომ არსებობს. ასევე დედამიწის მტკნარი წყლის მარაგის 70% არის ანტარქტიდაზე. ესეც უბრალოდ ინფოა და პირამიდების თემას დავუბრუნდეთ. რა უნდა პირამიდებს ანტარქტიდაზე? ვის უნდა აეშენებინა და რანაირად არის ეს ლოგიკური? როგორც გითხარით, არქეოლოგია გვეუბნება, რომ ანტარქტიდაზე ადრე იყო სიმწვანე. მილიონობით წლის განმავლობაში და პოლუსიც მეცნიერული აღდგენილებით, ასე ვთქვათ, გადაადგილდება. ანუ თეორიულად პოლინეზიელები ან ვინმე ხალხი შეიძლება ყოფილიყო ანტარქტიდაზე მაშინ, როცა არციოდა. ეს არის ყველაზე მოსაწყენი თეორია ამ თემაზე. გადავიდეთ ცოტა ვაუ თეორიებზე. ოღონდ იცოდეთ, რომ ამას არავინ ამტკიცებს. მე ყოველ შემთხვევაში. მე უბრალოდ გიყვებით რა შეხედულებები არსებობს და თქვენც უბრალოდ მოისმინეთ. თუმცა ბევრი ადამიანი ამას ამტკიცებს და ბევრი რამე არის საინტერესო მათში. მე რავი, ქუთაისში დავიბადე, გავიზარდე, ახლა თბილისში ვცხოვრობ. ჩემს თვალსაწიერში რისი გასნობიერებაც მოვახერხე, მაგას ვცდილობ რომ გაგიზიაროთ. თუმცა ცხოვრებაში ძალიან ცოტა რამეა ისეთი, რაზეც მტკიცებით ფორმაში საუბარი შეიძლება. განსაკუთრებით ასეთ თემებს, როცა ეხება საქმე, რაზეც ახლა ვსაუბრობთ. თუმცა მე პირადად ყველას აზრი და ნაფიქრი მაინტერესებს ასეთ თემებზე და ეს მეხმარება აზროვნების პროცესის წარმატების წინსვლაში. დედამიწა არის გიგანტური მაგნიტი. ასევე უნდა იცოდეთ რა არის გეოდინამო და მოდი დინამოც ახსნათ რა არის. თუ რამე ტრიალებს ან მოძრაობს და ამის შედეგად ჩნდება დენი, ეს დინამოა. რაღაც მოძრაობს, ბრუნავს მაგნიტის მახლობლად, ამ მოძრაობით ჩნდება დენი. მაგალითად, ველოსიპედის დინამო ბორბალი ტრიალებს ნატურა ინთება. ელექტროსადგურში ტურბინა ტრიალებს დენი წარმოიქმნება. დინამო არის თარჯიმანი მოძრაობასა და ელექტროენერგიას შორის. დედამიწას ხომ აქვს მაგნიტური ველი. ამ ველს ქმნის გარე ბირთვის სითხე, რომელიც თხევადი რკინა და ნიკელია. და ეს რომ ბრუნავს, ანუ მოძრაობაში მყოფი თხევადი სითხე რკინა ქმნის ელექტრულ დენებს და წარმოიქმნება მაგნიტური ველი და ამას ქვია გეოდინამო. ეს არის ცოცხალი დინამიური სისტემა, რომელიც დროთა განმავლობაში იცვლება. დედამიწის მაგნიტური ველი არ არის უბრალოდ რაღაც არსებული სტატიკური რამე. ყოველ წამს იქმნება გეოდინამოს მიერ. მაგნიტური ველი რაშვება სკოლაში იქნებათ ნასწავლი, მაგრამ გეტყვით მაინც. გვიცავს მზის ქარებისგან. მზეზე ამოფრქვევები რომ ხდება, რადიაციები და ბევრი ეგეთი რაღაცები მოდის, რაც სიცოცხლესთვის საშიშია და ამ მაგნიტური ველის გარეშე მოგდებოდით უბრალოდ. და მაგნიტური ველი რომ გვიცავს, ამ დაცვის პროცესში წარმოიქმნება ავრორები. უხეშად რომ ვთქვათ, ეს ავრორები არის დედამიწა, რასაც ბლოკავს მზიდან წამოსულ მომაკვდინებელ რაღაცებს. მაგნიტური ველი რომ არ არსებობდეს, არ იმუშავებდა კომპასი. ასევე ატმოსფეროს ვერ შეინარჩუნებდა დედამიწა. ჩიტებით რომ დაფრინავენ, მაგნიტური ველი არის მათთვის როგორც
ბუნებრივი GPS-ი. Ფალში აქვთ მათ სპეციალური ცილა, კრიპტოქრომი ქვია და ეგ იხმარებათ მაგნიტური ველის დანახვაში და სხვათა შორის ფუტკრებსაც აქვთ. ფუტკრებიც ხედავენ მაგნიტურ ველს და იყენებენ. ამ ყველაფრით იმის თქმა მინდოდა, რომ დედამიწა მაგნიტია. და ამ მაგნიტის თვისება განსაზღვრავს დედამიწაზე სიცოცხლეს და ჩვენც ვიყენებთ ამას და ცხოველებს. მეცნიერულად რომ შევხედოთ, პოლუსების შებრუნება მართლა ხდება, მაგრამ ეს ძნელი პროცესია. ბოლო შებრუნება უნდა მომხდარიყო 780,000 წლის წინ. სრული შებრუნება. და ჩრდილოეთი და სამხრეთი გაიცვალა. არსებობს ბევრად უფრო ბრუტალური სცენარები, რომლებიც ნაკლებად მეცნიერულად ითვლება, თუმცა ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს. მაგალითად, ერთ-ერთი თეორია ამბობს, რომ დედამიწაზე პოლუსების შებრუნება ხდება კისიერად, როგორც პატარა მაგნიტს ემართება. და ეს ხდება ციკლურად დაახლოებით 10,000 ან 12,000 წელიწადში ერთხელ. ეს რომ ხდება, კაცობრიობის განვითარებას არ ესეტებს, ყველა გვდება ან ძალიან ცოტა რჩება ცოცხალი და თითქმის ერთადერთი რამ, რაც არსებობს, რასაც შეუძლია ამას გადაურჩიეს, არის პირამიდები. რადგან უბრალოდ პირამიდის კონსტრუქცია ძალიან მყარია, ცუნამებს და ეგეთ რაღაცებს გაუძლებდა. ამ თეორიას ემატება უკვე დაკარგული ცივილიზაციების უამრავი თეორია. ასევე ერგება რელიგიური სცენარები, იმიტომ რომ პოლუსები რომ დადნეს, წარღვნა იქნება. ცუნამები და ყველაფერი ეგეთი, უდიდესი წარღვნა იქნება მოკლედ. შემდეგ ამ 10,000 წელს ითვლიან როდის უწევს და ბევრის აზრით ახლა უკვე უწევს. ერთი თეორიის მიხედვით ჩვენს წელთაღრიცხვამდე 8,000 წლის წინ მოხდა და დაახლოებით ახლა უწევს კიდე. არსებობს კიდევ ერთი თეორია, რომლის მიხედვითაც ჩვენს წელთაღრიცხვამდე 4,000 წლის წინ მოხდა ბოლოს. თუ 4,000 წლის წინ მოხდა და ახლა 2026 წელია, გამოდის რომ 6,000 წელი გავიდა. ალბათ გაგიგიათ რელიგიური სცენარებით სამყარო რომ 6,000 წლისაა. ესეც შეიძლება დაინიკოს ამ ყველაფერთან. 6,000 წელი საიდან მოდის გეტყვით. მე-17 საუკუნეში არქიეპისკოპოსმა ჯეიმს აშერმა შეკრიბა ბიბლიური გენეალოგიების შთამომავლობის ხაზები. და გამოუვიდა, რომ სამყარო შეიქმნა ძველი წელთაღრიცხვის 4004 წელს, 24 ოქტომბერს. და ამას თუ იმ თეორიას დავუმატებ, ეს შეიძლება ემთხვეოდეს დედამიწაზე ცოდნის გარესეტების პერიოდს. ასევე რომ გავიხსენოთ ის რუკები, რომლებზეც მე ვიდეოს ზემოთ გესაუბრეთ, ანტარქტიდის რუკები. 1500-იან წლებში იყო შექმნილი, მაგრამ ორივეზე იყო მინაწერი, რომ ძველი ბერძნული რუკებიდან იყო გადმოწერილი. ამ რუკაზე ის არ მithქვამს, რომელიც ანტარქტიდას იდეალურად დაემთხვა, რომ ხმელეთი რუკაზე არ იყო თოვლიანი, ჩვეულებრივი იყო და ჩვეულებრივს დაემთხვა. ამ თეორიების მიმდევრები განიხილავენ ძალიან აპოკალიფტურ სცენარებს დედამიწის გარესეტების მომენტში. რომ მაგალითად ტროპიკულ ქვეყნებში, სადაც სიცხეა და ტროპიკებია მოკლედ, შეიძლება მომენტალურად უცებ დაიწყოს -60 გრადუსი ყინვა და ტროპიკული კლიმატი გახდეს ანტარქტიდაზე და არქტიკაზე და დაიწყოს მასიურად ყინულმა დნობა. რამდენიმე სცენარი განიხილავთ, ან ერთი არის რომ ჩრდილოეთი და სამხრეთი პოლუსი უცებ გაწვრიან ადგილებს და დედამიწა ბრუნს გააკეთებს, ისედაც. ასევე არის სცენარები, რომ პოლუსები გადმოინაცვლებს ეკვადორზე და შეიქმნება ეფექტი, რომ ტროპიკული ქვეყნები უცებ მოიყინება, უფრო კარგად რომ აგიხსნათ. ნახეთ, ტროპიკული ქვეყნების კლიმატი დაკობირდება პოლუსებზე და პოლუსების სიცივე და ყინვა და ქარიშხალი და ქარბუქი დაკობირდება ტროპიკულ ქვეყნებში. ამ სცენარის მიხედვით, მაგალითად, თუ თქვენ ხეზე ზიხართ და ბანანს ჭამთ, ხიდან ჩამოსვლასაც ვერ მოვასწრებთ, ისე გაიყინებით. და ასეთ სცენარს განიხილავენ ხოლმე, როცა განიხილავენ მაგალითად ძველი ცივილიზაციების გადაშენებას ან რაღაცა ეგეთებს. მეცნიერულ განმოსახეთს თუ დაუჯერებთ, აქ ასეც რომ მოხდეს, ტემპერატურის ასეთი მკვეთრი ცვლილება შეუძლებელია რომ მოხდეს. რადგან ნახეთ, პოლუსი სად არის? ეგ კი არ განსაზღვრავს ტემპერატურას, სად იქნება მაღალი და დაბალი. ტემპერატურას განსაზღვრავს უბრალოდ მზე რამდენი ხანი ანათებს და რამდენი ხანი არა. და ეს არის დაგროვებადი ეფექტი. ანუ ეგეთი ბრუტალური სცენარიც რომ მოხდეს, კაცობრიობას რამდენიმე წელი მაინც ექნება დრო და ეგ ყველაფერი წამებში არ მოხდება. ეგ რომ მართლა მოხდეს თეორიულად ძალიან დიდ ზიანს მიაყენებს კაცობრიობას, მაგრამ ეს ცოდნა რომ გაარესეთოს და რაღაცა ეგეთი ზიანი მიაყენოს, ეგეთი ვერ იქნება, რადგან რამდენიმე წელი მაინც იქნება გადასაწყობად და ყოველ შემთხვევაში განათლებით ასეთი სურათი უნდა იყოს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ყველაფერი უბრალოდ თეორიებია, რომელზეც აზროვნება შეიძლება. მეცნიერება იმას გვეუბნება, რომ პოლუსები მართლა იცვლება, ოღონდ ეს სულ ხდება და დროში გაწელილი პროცესია და 780,000 წელი ჭირდება, რომ ერთი ბოლოდან მეორემდე შეიცვალოს. პირამიდებზე არ ვიცი თქვენ გამოვიტანეთ დასკვნა და ის უცნაური რაღაცეებიც, რაც მოგიყევით ანტარქტიდაზე, ეგეც ესე უცნაურად რჩება. ჩვენ არ ვიცით ცხოვრებაში ბევრი რამე, მაგრამ კარგია თუ საკუთარი თვალსაჩინოს გაზრდისკენ ვიქნებით მიდრეკილები. მე ასევე მიდრეკილი ვარ ჩემი გამომწერების გაზრდისკენ, ამიტომ კარგი იქნება თუ ჩემს არხს გამოიწერთ და ვიდეოს დალაიქებთ. და დაულინკეთ ეს ვიდეო თქვენს ჭკვიან მეგობარს და ეს იყოს კომპლიმენტი მისთვის რომ ის ჭკვიანია. სხვათა შორის ეს ვიდეო რომ გადავიღე ანტარქტიდაზე საერთოდ, ორი ქართველი იუთუბერის დამსახურება. და თუ რატომ გადავიღე, ამაზე ცალკე ვიდეოს დავდებ, რომ იცოდეთ რა არის ტრენდებზე სერფინგი.